ჩავთოთ მოდით დისკუსიაში. ახლა რასაც აქ საუბრობთ არის ერთი, თქვენამდე ოპოზიციური სპექტრის წარმომადგენლებმა ისაუბრეს აქ და მეორე არის როგორ აღიქვამს ამას თვითონ ხელისუფლება. აი როგორ ფიქრობთ, რა პერსპექტივით უყურებს აი ამ აქციებს თუნდაც, როცა იხედება პარლამენტის ფანჯრიდან ხელისუფლება და მას როგორი აქვს ახმა პროცესის. ის აი უფრო რას ვკითხულობთ და ის არის გაძლებაზე, აბა სადამდე მართლა რამდენს მოაგროვებენ თუ ის უბრალოდ ფიქრობს, რომ მართლაც და უკვე თავი ქუჩში აქვს. მე გუშინ არ მქონდა საშუალება თქვენ ეთერში გამოხმაურებოდი ვახოსანაიაზე თავდასხმას და მე ძალიან მოკლედ შევაფასებ ამას. ჩვენი თავისუფლება, არა მხოლოდ მათი, ვინც აქვს ხედვართ, ჩვენი პროფესიული წრის თავისუფლება, არამედ საქართველოს თითოეული მოქალაქის თავისუფლება გადის მედიის თავისუფლებაზე. ამიტომაც გუშინ ვახოსანაიაზე თავდასხმა რეალურად იყო თითოეულ ჩვენგანზე თავდასხმა და მე მინდა მაყურებელმა ეს ასე აღიქვას. იმიტომ რომ ამას აუცილებლად თუ ამას არ მიეცა შეფასება არა მხოლოდ ხელისუფლების მხრიდან, რომლის სიძულვილის ენით იქნა წაქეზებული ეს და პასუხისმგებლობის საკითხი ასევე უნდა დადგეს ხელისუფლების, რომელიც საკუთარ საზოგადოებას ერთმანეთზე აქსევს. ეს ერთი მხარეა, მაგრამ პასუხისმგებლები ამაზე ჩვენც ვართ საზოგადოების თითოეული წევრი, თუ არ გვინდა რომ იგივემ ჩაიმუხლოს ჩვენს ჭიშკართან ძალიან მალე. ამიტომაც სხვა რაკურსით უნდა შევხედოთ ამას. ახლა გადავალ უკვე თქვენს კითხვაზე. ხელისუფლება ამას როგორ აღიქვამს. და მე გავიხსენებ ჩემს შეფასებას, როცა ბიძინა ივანიშვილი უკვე მე რამდენად წავიდა. მისი წასვლის ერთ-ერთ მიზეზად დავასახელე ის, რომ ის გულდადებული წავიდა ოპოზიციის სისუსტით. მან ძალიან კარგად იცოდა, როგორი შენელებული თუ აჩქარებული მოქმედების ნაღმი დატოვა საკუთარი ხელისუფლების სახით, მაგრამ წავიდა ოპოზიციის სისუსტის იმედად. და აი ამ ოპოზიციის სისუსტის განცდა დღესაც არ ტოვებს ხელისუფლებას და ამას ბევრი ფაქტორი და უსაბუთებს საკუთარ ამომრჩეველს, მათ შორის ისინი ამ ესეთი ცნობილი გამოთქმით სარგებლობენ ტარანი თვლით არის, ანუ თავებს ითვლიან, ხო? ანუ წავიდა გამარჯვებული ეს რომ დავაზუსტოთ, თუ უბრალოდ მშვიდი იმით რომ ოპოზიცია აღარ აღიქმებოდა მის მხრიდან ძლიერად. მშვიდი წავიდა რამდენიმე ფაქტორის გამო, ალბათ იყო სხვა ფაქტორებიც და ის ძალიან კარგად ხედავდა იმ ეკონომიკურ კრიზისს, რომელშიც აუცილებლად შევა კიდევ უფრო ღრმად ქვეყანა და ამაზეც უნდა კონცენტრირდეს ოპოზიცია, გარდაუშვო დემოკრატიული დღის წესრიგისა ეს საცოცხლო დაუცილებელია, მაგრამ ბიძინა ივანიშვილი გარდაუშუალოდ იმ ფაქტორებისა, რომ გაერიდა ეკონომიკურ კრიზისს, გაერიდა თუნდაც ამერიკის ახალ ადმინისტრაციას, მას ჰქონდა შიდა ფაქტორებიც საიმისოდ, რომ შვიდად გაცვლოდა და უპირველეს ყოვლისა ეს იყო ოპოზიციის დაგსაქსულობა, ოპოზიციის მიმართ საზოგადოების გარკვეული ნაწილის უნდობლობა, თუნდაც ოპოზიციურ ელექტორატში აქტიური პროტესტის მსურველი ასე ვთქვათ, ნაწილი არის ძალიან მცირე. ანუ ისაუბრათ ამარმაც იმაზე, რომ მილიონ ამომრჩეველში 1 კაციც არ არის, 10-ში 1 კაციც არ არის იმისი მოსურნე, რომ აქტიურად გამოხატოს თავისი პროტესტი, ხო? ეს ყველაფერი ძალიან კარგად აქვს დათვლილი ხელისუფლებას და ამიტომ დატოვა თავისი ბიჭები ხელისუფლებაში შედარებით მშვიდად. თუმცა ის რომ ისინი ასე ვთქვათ, შენელებული თუ აჩქარებული მოქმედების ნაღმი იყვნენ, ეს მან იცოდა და პირველივე ნაღმზე აფეთქდნენ მელიას შემთხვევაში, თორე რეალობა ხომ ეს იყო, რომ ოპოზიცია მილევად რეჟიმში იყო. ეხლა რა არის პირველი რიგის ამოცანები იმისათვის, რომ ჩვენ ყველამ მივაღწიოთ ამ შემთხვევაში სახელმწიფოს გადარჩენის და სტაბილურობის ფორმულას, რაც გამოიხატება ვადამდელ არჩევნებში. უპირველეს ყოვლისა, ოპოზიციამ უნდა გააფართოვოს პოლიტიკური მოთხოვნების წრე. გასაგებია და თითოეული ჩვენგანის უსაფრთხოება, ისევე როგორც სახელმწიფოს უსაფრთხოება გადის აქ დემოკრატიის გადარჩენაზე, მაგრამ ამავდროულად ქვეყანა იძირება სიღატაკეში, იძირება უზარმაზარ ეკონომიკურ კრიზისში, იძირება გაუნათლებლობაში და აი ეს საკითხები უნდა მოხდეს პოლიტიკური პროცესების და მიტინგების და პროტესტის დღის წესრიგში, თუ გვინდა რომ გაცილებით მეტი ამომრჩეველი გამოვიდეს გარეთ. ასევე პირველი რიგის და ძალიან აქტიური ამოცანა, აქტუალური თემაა საკუთრივ პოლიტიკურ პარტიებში არსობრივი განახლება.
ახალი სახეების წამოწევა, ახალი იდეების წამოწევა. მესამე იდეა ვახსენე და მესამე ამოცანა სწორედ ეს არის. გარეთ გამოსულმა ამომრჩეველმა უნდა იცოდეს, რომ ის იცავს არა მხოლოდ ყველაზე დიდი ოპოზიციური პარტიის ლიდერის თავისუფლებას და თუნდაც საკუთარ თავისუფლებას, არამედ უნდა იცოდეს რა იდეისთვის გამოდის გარეთ, რა იდეისკენ მიყავს, როგორი საქართველოსკენ მიყავს ამ ოპოზიციას, ამ მომრჩეველი და სახელმწიფო. ის რაც არასდროს ამ 8 წლის განმავლობაში ქართულ ოცნებას არ შეუთავაზებია, იმიტომაც არ ააშენა და არავერ ააშენა, არ ააშენა, იმიტომ რომ ასეთი დიქტატი ქონდა ქართულ ოცნებას მისი პატრონებისგან, რომ არ უნდა აეშენებინა სახელმწიფო, არ უნდა დაესახალ სახელმწიფოებრივი, ერთიანი სახელმწიფოებრივი მიზანი, უნდა დაექსაქსა და ბოღმით აევსო საზოგადოება, იმიტომ რომ ნებისმიერი ჩვენგანი აქედან გასული გუშინ ვახოსანაიას შემთხვევის შემდეგ ჩემი 12 წლის ქალიშვილი შიშისგან გაფართოებული თვალებით მიყურებდა, იმიტომ რომ არავინ არა ვართ დაზღვეულები სახლის კარს რომ გადავაბიჯებთ ვის რა გველოდება, ხო? ესეც ამ ხელისუფლების დამსახურებაა. ანუ ამ ხელისუფლებამ სრულიად შეგნებულად ჩამოშალა საზოგადოება და ჯვარი წერია რა სახელმწიფოებრივი მიზეზს ხედავს როგორც დღეს. აი ღარიბაშვილი პრემიერი მისუკან ივანიშვილი მთელი სახელმწიფო მანქანა თუ კი ეს მანქანა არსებობს კიდევ როგორც მანქანა ეს კიდევ ცალკე საკითხია, რამდენად მუშაობს, ხა ვაქცინებია ამისი. ეს მანქანა მაგალითი ამაზე ეჭვის საფუძველს ეს ქმნის რომ მუშაობს თუ ვერ მუშაობს, მაგრამ აი როგორ ხედავს ეს რაღაცა მანქანა, რაც არსებობს ოპოზიციის პერსპექტივას. რისი მედად ძლებს და რისი მედად უმატებს დღეს-დღეზე და თვეს-თვეზე ხელისუფლებაში ყოფნისა. სწორედ იმის იმედად ძლებს, რომ ოპოზიცია ვერ ხედავს ასე ვთქვათ გლობალურ ამოცანას, ვერც მასშტაბზრდის საპროტესტოს, ვერც ამოცანებს აფართოვებს, როგორც გითხარით, ვერც სახელმწიფოებრივ იდეას უსახავს ამ ადამიანებს, ვერც რწმენას, ვერც საკუთარი შესაძლებლობების, ვერც სახელმწიფოს და ვერც ოპოზიციის და კიდევ ერთი უმთავრესი ამოცანა დღის წესრიგის ეს არის სიძულვილის ენაზე უარის თქმა. იმას, რასაც დღეს ოპოზიცია თამაშობს ხელისუფლების დღის წესრიგი, თუნდაც ამ თვალსაზრისით. ანუ მოდის ბოღმის მთხევა ხელისუფლებისგან, მოდის საშინელი სიძულვილის, გაბოროტების, შურისძიების ენა და იგივეთი პასუხობს ოპოზიცია და მისი ელექტორატი და ამითი სად მივალთ? ჩვენ თუ არ შევძელით და საერთო შეხების წერტილები არ ვიპოვეთ სრულიად საქართველოს საზოგადოებას შორის კიდევ ერთი ამოცანა ამ ბოლო დროს ხშირად ვამბობ ხოლმე ამას ეს არის კი ბატონო ქართული ოცნების ელექტორატი რომელიც ძალიან ჭრელია მასში შედის ის ადამიანები რომლებმაც ოცნებას ხმა მისცეს სამსახურის დაკარგვის შიშით ის ადამიანები რომლებმაც ხმა მისცეს სოციალური დახმარების დაკარგვის შიშით რომლებმაც ხმა მისცეს ნაციონალების რევანშის შიშით ხო ეს ადამიანები ამ შიშისგან უნდა გავათავისუფლოთ და ეს ოპოზიციის და ჩვენი იმ ადამიანების ამოცანაა, რომლებსაც ხმა მიგვიწვდება ამ საზოგადოებასთან. ეს არის ყველა ოპოზიციური ლიდერი გამოვიდეს და მოუწოდოს საკუთარ ამომრჩეველს, რომ არ აყვეს ქართულ ოცნებას სიძულვილის ენის გავრცელებაში, ტირაჟირებაში და დაუშვათ საფუძვლად. ეს პირველი რიგის ამოცანებია. სხვაგვარად პროტესტი ვერ გაფართოვდება და თუ პროტესტი ვერ გაფართოვდა, ქართული ოცნება დარჩება კომფორტის ზონაში თავისი შეცდომების იმედად და ჩვენ მხოლოდ ამ შეცდომების იმედად თუ ვიქენით, შედეგს ვერ მივაღწევთ.